თბილისში რუსული პროპაგანდისტული ორგანიზაციების და რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების შეხვედრები მიმდინარეობს. წინასაარჩევნოდ რუსული რბილი ძალის გააქტიურებასთან ერთად სამოქალაქო სექტორი კრემლის დაფინანსების ზრდასაც აკვირდება. ზუსტად რამდენს ხარჯავს პუტინის რუსეთის საქართველოში ანტიდასავლურ პროპაგანდაზე უცნობია თანხა ორგანიზაციებს პირდაპირ გადაეცემა. სპეციალისტები კი ამბობენ, რომ ამ ფონზე ქვეყნის უსაფრთხოების სამსახური გამოწვევების მიმართ გულგრილია და მეტიც საქართველოს ხელისუფლება წინააღმდეგობის ნაცვლად პრორუსულ ძალებს წაახალისებს. Ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი გიორგი კეკელიძე ერთ-ერთია, ვინც რუსული რბილი ძალის გააქტიურებას ყველაზე მეტად სოციალურ ქსელში აწყდება და ხშირად გამოგონილი ამბები მისთვის იმის ნიშანია, რომ რუსეთი ცდილობს საქართველოზე გავლენა მოახდინოს და ქვეყანა დასავლურ ორიენტაციას დააშოროს. Სოციალურ ქსელებში, სადაც ძალიან ისეთი აქტიური ანტიდასავლური კამპანია მიმდინარეობს ხოლმე, სრულიად აბსურდულ საფუძვლებზე დაყრდნობით რიგ შემთხვევაში და გამოგონილზე, მაგრამ სენსიტიურ თემებზე თამაშით. და ამ თემებზე თამაშისას უმეტესწილად ცხადი აყალბებენ მოცემულობებს, აპარებენ სიცრუეებს. Ის რომ რუსული პროპაგანდა საქართველოში ისევ აქტუალურია, პრორუსული ჯგუფები კი აქტიურად ცდილობენ ქართულ საზოგადოებაზე ზეგავლენა მოახდინონ სოციალურ ჯგუფებში დარეგისტრირებული, ეს ფარული და დეკლარირებული გავრცელებული ჯგუფები, ორგანიზაციებიც ცხადყოფს. ქართველი სპეციალისტები ფიქრობენ, რომ მათი უმეტესი ნაწილის საქმიანობა გაუმჭვირვალეა, არც ბევრი ფული სჭირდებათ და პატრიოტული ანტილიბერალური ჯგუფების სახელით მოქმედებენ. Ის რომ რუსეთის საგანგებო დემზადება არჩევნებისთვის, ამას რუსული პროპაგანდისტული ორგანიზაციების წარმომადგენლების და რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების შეხვედრაც მოწმობს. რუსეთის საელჩოს შენობაში გუშინ 5 საათზე მეტხანს 20-20 წლის სამომავლო გეგმებზე მსჯელობდნენ და ფინანსებს ინაწილებდნენ. მთავარი ამოცანა მეხუთე კოლონასთვის არის, რაც შეიძლება მეტი ტყუილის გავრცელება ქართულ საზოგადოებაში, მეტი მცდარი ინფორმაციის გავრცელება ქართულ საზოგადოებაში და ამ გზაზე იმ ადამიანებს, რომლებიც ამ შეხვედრას ესწრებოდნენ, მათ დიდ ნაწილს მოწყობილი აქვს ძალიან კარგი პროპაგანდისტული ინფრასტრუქტურა ქართულ სოციალურ ქსელებში. Მედიის განვითარების ფონდის ხელმძღვანელი თამარ კინწურაშვილი ამბობს, რომ ფსევდოლიბერალურ ჯგუფებს ხელისუფლებისაგან წინააღმდეგობა არ ხვდებათ და პირიქით, მათი პოზიციები ხშირად ერთმანეთს ემთხვევა. რაც უფრო მეტად იზრდება კრიტიკა დასავლეთის მხრიდან ჩვენი ხელისუფლების მიმართ, ეს ძალები მით უფრო მხარს უჭერენ ხელისუფლების პოლიტიკას და უკვე ისედაც აქტიურები არიან. ცხადია, უნდა მუშაობდეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით, საიდან ფინანსდებიან ეს ორგანიზაციები გარდა იმ წირი რესურსებისა, რომელიც ღია წყაროებით არის ხელმისაწვდომი. როგორც წესი, ეს ორგანიზაციები არ არიან გამჭვირვალე, იმიტომ რომ ნებისმიერი ორგანიზაცია, რომელიც იღებს თქვათ დაფინანსებას, აქვს ვალდებულება, რომ ეს ფინანსები იყოს საჯარო. ჩვენ არ ვიცით, თქვათ, რა რესურსებით არსებობენ. Кремлис პირდაპირი მიზანია, რაც შეიძლება მეტი მცდარი ინფორმაციის გავრცელება და ანტიდასალური განწყობების შექმნა. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ეს ქვეყანაში დემოკრატიულ პროცესებს აფერხებს და ამას რუსეთი ჩვენივე ხელით ცდილობს. Ორ საკითხს უნდა მივაქცევთ ყურადღება. ერთი, ეს არის უნდობლობა საზოგადოებაში ერთმანეთის მიმართ და მეორე არის ის სამწუხარო რეალობა, როდესაც ჩვენ როგორც საზოგადოება ურთიერთდაპირისპირებაში შევდივართ ადვილად. Ეს ორი ემოცია იქნება ჩემი აზრით მთავარი სამიზნე რუსეთის აი ამ სპეცოპერაციისა, რომელსაც ის აუცილებლად შეიძლება რომ განახორციელოს საქართველოში. აქ ძალიან მნიშვნელოვანია, სწორედ დავაკვირდეთ იმას, რომ როგორ ახერხებენ ისინი აი ჯგუფების დაშლას, ფრაგმენტირებას, მათ რადიკალიზაციას, მათ უბიძგებენ ერთმანეთთან დაპირისპირებისადმი. ეს არის ძირითადი ხაზი. ანტიდასავლური პროპაგანდა საქართველოში 20-20 წლის არჩევნების მოახლოებასთან დაკავშირებით სავარაუდოდ კიდევ უფრო გამძაფრდება.